ტატანო. გუსანო ტანო. უცხოდ მარებო. ძილფო კავებო. მომკლავებო ვერ საკარებო. წამწამწამ თვანო. მისა თვანო შემაზარებო. ცოცლავ ბაგეო. დამ დაგეო სულს წამარებო. პირო მთვარეო. მომიგონე მზისა დარებო. შემაგონება მიმამსგავსა მილეუნ თვარეს. სიცოცხლის ნაცვლად მოვისწრაფი სიკვდილსა მწარეს. მოდით მიჯნუნ. შემიბრალეთ. მოუვლეთ ჩემს სარეს. მკვდარი მიჯნური დამიტირეთ დამფალს სამარეს. ვახ სიცოცხლეო. უღმართო. დამაცარებო. ახ სიცოცხლეო. უღმართო დამაცარებო.